მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით და პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული ნებისმიერი სიტუაციის მიმართ. თქვენ წინაშეა ლენორმანი და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ დღის პროგნოზი სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის საჯარო გაშლა. ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს 5000 ადამიანს. ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს 5000 ადამიანი, რამდენადაც ტაროს არხი გამოწერილი აქვს სწორედ 5000 ადამიანს. და უბრალოდ შეუძლებელია, რომ ეს ინფორმაცია, რაც დღეს წამოვა ლენორმანიდან, ყველაზე რეზონირდეს. თქვენ თვითონ მიხვდებით, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, რომელი ინფორმაციაც მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, აი ის იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები. მოდით ახლა ამოვიღებ, ესე იგი ორ ვარიანტად მოგაწოდებთ ინფორმაციას, ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის ექსპრეს პასუხი, ექსპრეს ინფორმაცია, სწრაფი პასუხი. როგორი იქნება ზოგადად დღევანდელი დღე? პირველი ვარიანტისთვის. თქვენ რომელიც კიდათ ის ამოირჩიეთ, მაგრამ მოусმინეთ პირველ ვარიანტსაც და მეორე ვარიანტსაც, რომელი ვარიანტიც რეზონირდება, ის იქნება თქვენი. პირველი ვარიანტისთვის, ზოგადად დღევანდელი დღე. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის პარტნიორული შეხვედრა. პარტნიორთან ეს იქნება სამსახურში, შეიძლება იყოს სამსახურში თქვენს პარტნიორთან შეხვედრა და საქმიანი ურთიერთობა, შეიძლება იყოს ეს თქვენი საყვარელი ადამიანი, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება და შეხვედრა მასთან. კარგით, ნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს თქვენთვის? პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, აბა ვნახოთ დღევანდელი დღისთვის რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანს პირადი ურთიერთობა. ურთიერთობა, თქვენი პირადი ურთიერთობა სიყვარულთან დაკავშირებით, მაგრამ რაღაცა ხელს უშლის თქვენს აი ამ ურთიერთობას და ამაზე გაქვთ ფიქრი, ფიქრი და ფიქრი, რაც პირდაპირ ემოციებზე აისახება. ეს არის დღევანდელი დღის პირადი ურთიერთობა, რაც შეეხება კარიერას. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები დღევანდელი დღისთვის. დღევანდელი დღისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ, რისი თქმა უნდა ამარკანს. რომ გითხრათ, რომ დღეს თქვენ ძალიან ისეთი კარგი შემოსავალი გაქვთ და მაყოფილი ხართ ამისი, არ ვიქნები მართალი ამ ინფორმაციიდან გამომდინარე. თქვენ ესე იგი გირჩევთ და რომ ან შეიცვალოთ საქმიანობა, ან რაღაცა სიახლეები შეიტანეთ. ამაში დაგეხმარებათ სამყარო. უფრო იცით რა არის, გირჩევთ რომ შეიცვალოთ. თქვენი არჩეული საქმიანობა შეიძლება ითქვას არ არის თქვენი, თქვენი მოწოდების არ არის. ამიტომ რაღაცა ელფერის შეზინეთ ისეთი, თუ თქვათ სხვა რამე არ შეგიძლიათ, რაღაცა თქვენებურად, რაღაცა სიახლეებში, რაღაც კრეატიულობა შეიტანეთ, გესმით, რაღაც ახალი მოიგონეთ, ან სულაც
ახალი საქმე დაიწყეთ. ეს საქმე აშკარად არ არის თქვენი. არ მაქვს თქვენთვის ის ფინანსური შემოსავლები არ აქვთ აქედან, რაც დაგაკმაყოფილებთ, რაც არის საჭირო თქვენთვის. ხო და თუ თქვენ ამას გააკეთებთ, ხო, თუ თქვენ გაითვალისწინებთ არის რჩევას და თუ შეიცვლით ამ საქმიანობას, ან გლობალურად თუ შეცვლით აი ამ საქმეს რაღაცა ძირეულად უფრო გაახალისებთ, მაშინ გექნებათ წარმატება. აი, გექნებათ წარმატება და სიხარული. ეს რაც შეეხებოდა დღევანდელი დღე პირველი ვარიანტისთვის, კარიერა, ფინანსები. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა და არა პირდაპირი ჩართვა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აი ასეთი საჯარო გაშლების ვიდეოს რომ ვწირთავ, გამომწერებისგან მოდის შეკითხვები და მისვავენ შეკითხვებს. ეს როგორ იქნება და ის როგორ იქნება? გონიათ მათ რომ პირდაპირი ჩართვა. არა, ჩემოკარგებო. როცა ვამბობ საჯარო გაშლა, ესე იგი ეს არის ადვირთული ვიდეო. წინასწარ ჩაწერილი, დღესვე ჩაწერილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირდაპირი ჩართვა არა. შემდეგ ჯანმრთელობას როგორ ხედავს აბა ლენორმანი? ჯანმრთელობას როგორ ხედავს თქვენთვის? დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ჯანმრთელობას? ჯანმრთელობა ისევ ემოციებთან დაკავშირებული რაღაცა პრობლემები. ფიქრი და აი ამ პრობლემებიდან ამოსვლის გზების ძიება. ამოხვალთ შემოკარგვა, ამოხვალთ გაითვალისწინეთ ის რჩევები, რაც გითხარით. ამოხვალთ აუცილებლად. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ურთიერთგაგება საზოგადოებასთან, ოჯახთან და ოჯახის წევრებთან. აბა ვნახოთ ურთიერთგაგება როგორი გექნებათ დღევანდელ დღეს. დღის მოიტყვან ცხელ-ცხელი პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის. ურთიერთობა ხალხთან, ნუ სტაბილურად, მაინც-მაინც ხასიათზე არ ახართ რომ ესე კოჭები უგოროთ ყველას. აბა ვნახოთ ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნორმალური, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ მაინც-მაინც ხასიათზე არ ხართ და განწყობა არა გაქვთ რომ ყველას გაუსოროთ ხასიათი, მაინც იკავებთ თავს და ადამიანებთან წონასწორობას ინარჩუნებთ რა, აი გაწონასწორებულობას, და შესაბამისად ადამიანები თქვენს მიმართ ჰარმონიზირებულად იქცევიან და აი ხო ხედავთ, აი თქვენი განწყობა ძალიან ადვილად მოქმედებს თქვენს ემოციებზე რაღაცა უარყოფითი ინფორმაცია, უარყოფითი ნათქვამი, ცოტა ნეგატიური სიტყვაც კი შეიძლება იწოდდეს თქვენზე ძალიან ისეთ რეაქციებს, რაც გამოწვეულია თქვენი არსებული სიტუაციიდან. პირველი ვარიანტისთვის გამოჩნდა ესე იგი პირად ურთიერთობაში ცოტა რაღაც ესე წყალქვეშა დინებები, რაღაც საწინააღმდეგო დინებები და პრობლემა. კარიერაშიც გამოჩნდა სიახლეები, აუცილებლად უნდა გამოაჩინოთ სიახლეები, შეიტანოთ რაღაცა სიახლეები, რაც მოგიტანთ უფრო მეტ შემოსავალს, და აი სოციუმში ურთიერთობა როიტყვენ, აი ძალიან დაძაბული გაქვთ ნერვები და ემოციები, პატარა რაღაცა გამაღიზიანებელი სიტყვაც და თქვენ შეიძლება უცხოდ აემთოთ. ამიტომ შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა, ეს თქვენ მხოლოდ გამოგადგებათ წარმატებაში, წარმატების მიღწევაში. წონასწორობა შეინარჩუნეთ ხასიათებში. და ვნახოთ აბა დღევანდელი დღის ჩანა ფიქრი პირველი ვარიანტისთვის როგორ განხორციელდება. თქვენ აი ამ სიტუაციაში, ამ ჩანაფიქრში და ჩანაფიქრი თქვენთან მიმართებაში. აბა ვნახოთ როგორ იქნება. როგორ წარიმართება დღევანდელი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი დღევანდელი. თქვენი დღევანდელი ჩანაფიქრი შემოკარგო. კიდევ და კიდევ გამოჩნდა რაღაც ისეთი ნეგატიური კარტები დღევანდელი დღისთვის. აი ნახეთ, ენერგიების გადინება ჩანს თქვენგან, ენერგიების, ნუ ეს არის უკეთესი ვარიანტი, იმიტომ რომ
ზოგჯერ ფინანსურ გადინებაზედაც მეტყველებს აი ეს არკანი. Ფინანსური დანაკარგი, ფინანსური გადინება და რაც რაზედაც მოქმედებს პირდაპირ აი ეს პრობლემა, რაც არის თქვენ ცხოვრებაში დღეს. ეს პრობლემა არის თქვენი მოსაგვარებელი, თქვენი, გესმით, ეს უნდა მოაგვაროთ. სხვათაშორის აქ ჩანს თქვენი სიძლიერე, სულიერი სიძლიერე, ფიზიკური სიძლიერე, თქვენ მყარად გახართ ნიადაგზე, ანუ რისი თქმა მინდა, საფუძველი გაქვთ მყარი, იცით რასაც აკეთებთ. გესმით, იცით რასაც აკეთებთ და რასაც კიდებთ ხელს, იცით. ეს საქმიანობა იქნება თუ სხვადასხვა სფეროები. ხო, აი ასეთი რაღაცა. ეს არის დაძლევადი, აი ეს პრობლემა, პრობლემა არის დაძლევადი, აი ნახეთ. კი ბატონო, სიცივე საკმაოდ დიდი ბარიერი და საკმაოდ დიდი პრობლემა, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ამისი გადალახვა, რამდენადაც აი აქ ჩანს უკვე ახალი ამბავი, ახალი ინფორმაცია, გესმით, ახალი, ასე ვთქვათ, აქეთკენ არის სიცივე, ხოლო აქეთკენ არის გამოდარება, გესმით, აქ არის უფრო სიმშვიდე. თქვენ შეძლებთ აი ამის გადალახვას, ამ პრობლემის გადალახვას. Ну, ეს არის თქვენი გასაკეთებელი, ჩემო კარგო. ეს არის დღის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის. შემდეგ მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი დღის პროგნოზი. როგორი იქნება დღევანდელი დღე? პროგნოზი ლენორმანისგან. ეს არის საჯარო გაშლა და არა პირდაპირი ჩართვა. ბევრს გონია რომ ეს არის პირდაპირი ჩართვა და შეკითხვები შემოდის. ზიგ საჯარო გაშლის დროს წინასწარ აი ახლა მე რო ჩავწერ ამ ვიდეოს, ეხლავე ვტვირთავ YouTube-ზე და თქვენ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია მიიღოთ. ეს არ არის პირდაპირი ჩართვა. მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია დღის პროგნოზი. სტრაფი პასუხი, ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს ლენორმანი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის ჩანს ზოგადად, ეს შეიძლება შეეხოს პირად ურთიერთობა, შეიძლება შეეხოს კარიერა, შეიძლება შეეხოს ჯანმრთელობას და სხვადასხვა მიმართულებებს, რომელზედაც საუბრობთ ხოლმე აი ამ დღის პროგნოზების მოწოდების დროს. ვნახოთ, რაღაცა გზების გაყოფა, რაღაცაზე განშორება, რაღაცის დასრულება. აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს. ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის, რასთან არის ეს დაკავშირებული, ეს გზების გაყოფა და დაშორება. აბა ვნახოთ. ვნახოთ ახლა პირველი თემა, პირადი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, პირადი ცხოვრების საკითხები ვნახოთ. როგორ ჩანს. მეგობარი, ჩვენი მეგობარი, მეგობრობის სიმბოლო, რომელიც არ კეთილად განწყობილი ჩვენს მიმართ. ინფორმაცია, რომელიც ჯერ არიცით. აბა ვნახოთ, კიდევ მესამე არკანი რას მეტყვის დღევანდელი დღისთვის. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. კარგი ინფორმაციას დაელოდეთ პირად ურთიერთობაში. შეიძლება დღევანდელ დღესაც მიიღოთ ეს ინფორმაცია. კარგი, რაღაც მეგობრული, რაღაც კარგი და სასიამოვნო. ესე იგი, როგორც ხედავ, ის გზების გაყოფა პირად ურთიერთობას აცდა. ვნახოთ აბა შემდეგ. მეორე თემა, მეორე საკითხი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მეორე ვარიანტისთვის დღის პროგნოზი. რაღაცა ინფორმაციას იგებთ. ნახოთ, ეს რა სახის ინფორმაცია, ნახოთ, აბა ნახოთ. სავარაუდოდ ეს ქალბატონისგან მოდის. ასე, აქაც პარტნიორი ამოვიდა, რაღაცა პარტნიორული ურთიერთობა თითქოს, მაგრამ რა ხდება ნახეთ თქვენ საქმიანობაში. პარტნიორი რაღაცა თქვენს მიმართ ზურგშექცევით არის, ამიტომ შეიძლება ადგილი ქონდეს თქვენი პარტნიორის გასვლას ამ საქმიანობიდან. გესმით, შეიძლება ეს ინფორმაცია მიიღოთ დღეს. თქვენი პარტნიორის მხრიდან სანახევროდ ზურგშექცევა ჩანს, შეიძლება გავიდეს აი ამ საქმიანობიდან. დღევანდელი დღის აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა.
მეორე ვარიანტისთვის. Ეს არის ისეთ ერთი დღის პროგნოზი, უფრო მეტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკო ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. მეტი შეკითხვები, მეტი პასუხები იქნება თქვენთვის. შემდეგ სოციუმში თქვენ ეს ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობა დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ ჯანმრთელობის თემა როგორი იქნება. სტაბილურად პრობლემური. აი, აქ ამოვიდა ზუსტად აი იმ პირველი არკანის პასუხი. გზების გაყოფა რომ ჩანდა, აქ ჩანს, ესე იგი, სტაბილურად პრობლემური თქვენი ჯანმრთელობა. მიაქციეთ ყურადღება თქვენს ჯანმრთელობას. აუცილებლად უნდა განთავისუფლდეთ თქვენი ორგანიზმი აი ამ რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემისაგან. აბა რა გაფრთხილებას გააძლევთ თქვენ? ლენორმანი, ამაზე არის საუბარი სხვადასხვაგვარად, გაქვთ საუბარი ამაზე. შეიძლება თქვენს კურნალ ექიმთან, შეიძლება ოჯახის წევრებთან. ყოველ შემთხვევაში არის ამაზე რაღაცა საუბარი თქვენს ჯანმრთელობის პრობლემასთან დაკავშირებით. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ. აბა სოციუმში თქვენი ურთიერთობა ვნახოთ ეხლა. სოციუმში რაღაც დღეს თქვენ ვერ ხართ ხასიათზე ადამიანებთან ურთიერთობის, არც ოჯახის წევრებთან არ გამოგდით, რაღაცა დაალაგებული სიტუაცია არ არის, უფრო ენერგიების დაკარგვასთან გაქვთ საქმე, უენერგიოდ გრძნობთ თავს. აბა ვნახოთ, თითქოს აი ადამიანებს თქვენგან მიაქვთ ენერგია, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია. ეს უფრო ოჯახიდან, უფრო ოჯახური საკითხებია ჩემოკარგო, რაც აი ამ ენერგიას გართმევთ. ეს რაც შეეხებოდა ადამიანებთან ურთიერთობას. და ბოლოს ჩანაფიქრი, დღის ჩანაფიქრი. ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი დღის ჩანაფიქრს. როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ჩანაფიქრში და აი ეს ჩანაფიქრის თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება დღის პროგნოზი? იქნება დღის ჩანაფიქრი. დახურულია ინფორმაცია, აბა ვნახოთ რისი თქმა უნდა ამარგანს. აჰა, გეტყვით ახლავე რაც არის ეს. დღის ჩანაფიქრი. ისევე როგორც პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტიც არ არის მაინც და მაინც დიდად იღბლიანი დღეს, დღევანდელი დღე თქვენთვის ჩემოკარგო. ეს არის უფრო გამაფრთხილებელი ინფორმაცია. ღმერთმა ქნას ყველაფერი კარგად მოგვარდეს. დღევანდელი დღე დაკავშირებული რაღაც ენერგიების გადინებასთან, ეს ყველაზე კარგი ვარიანტი. და მეორე ვარიანტი ფინანსურ დანაკარგთან. თქვენ ამას ნათლად ამჩნევთ, ხედავთ, თქვენს თვალწინ ხდება და იცით ვერ აჩერებთ. ეს ისეთი სიტუაცია, როცა როიტყვიან მოსახდენი მოხდაო, ალბათ უნდა მოხდეს ეს რაღაცის გამო, თქვენ სასიკეთოთ გესმით. შეიძლება ის ფინანსური დანაკარგიც საჭირო იყოს თქვენთვის რაღაც მიმართულებით. თქვენ რაღაცას ისწავლით აი ამ დანაკარგით, რაღაცას ისწავლით, რაღაცისთვის არის საჭირო აუცილებლად. რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება გარდა სიკვდილისა და დაღუპვისა, რა თქმა უნდა ამაზე ლაპარაკი არ მინდა დღეს, დანარჩენი განსაცდელი რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ეს არის სამყაროდან დაშვებული ჩვენი სულიერი განვითარებისთვის.
ყველა ჯანმრთელად იყავით, ჩემო კარგო, თქვენი შვილები, შვილიშვილები, თქვენ თვითონ ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ. დანარჩენი ყველაფერი მოგვარდება, კარიერაშიც მოგვარდება, ფინანსის პირად ურთიერთობაშიც მოგვარდება, ჯანმრთელობაც, აი თავარია ჯანმრთელობა. ხომ გესმით, მიაქციეთ საკუთარ ჯანმრთელობას ყურადღება. დანარჩენი უკვე ყველაფრის ხალისი გექნებათ. გესმით, როცა ჯანმრთელად არის ადამიანი, მას სიცოცხლე უხარია. სიცოცხლე და ყველაფერს მოევლება ამ შემთხვევაში. თავარია ჯანმრთელობა. ხო, ესე იგი, მეორე ვარიანტიც აქ არის გამაფრთხილებელი. არგანი ინფორმაცია ამოვიდა, აი ესეთი თაგუნიები და თაგუნია კი ასოცირდება რაღაცის მოპარვასთან, შიშთან. შიშთან, რაღაცის შიში გაქვთ, რაღაცა დაკარგვის შიში გაქვთ, გესმით? აი ასეთი რაღაცა ემოციები და აი ასეთი შიში და რაღაც სიფრთხილით ხართ თქვენ დღევანდელ დღეს. ძალიან კარგი, იყავით ფრთხილად. ინფორმაციაც მიღებული გაქვთ, რომ გაიაროთ დღევანდელი დღე ძალიან ფრთხილად. თქვენ გაქვთ ამისი უნარი, რომ თქვენ გაიაროთ დღევანდელი დღე ფრთხილად. რამდენადაც არის თქვენში ეს პოტენციალი, ეს რაღაცა შინაგანი ხმა, შეიძლება ითქვას რაღაცა სიბრძნეც, წინდახედულობაც შეიძლება ითქვას, წინდახედულობა გაქვთ და მოკლედ და კონკრეტულად დღევანდელი დღე გაიარეთ ფრთხილად. ამას გეუბნებათ ლენორმანის ორაკული. აი ნახეთ ქვემოთ როგორი არგანი დაჭდა. აი ესეთ ბედნიერებას გისურვებთ დღევანდელ დღეს, მიუხედავად იმ პატარ-პატარა პრობლემებისა, რაც პირველ ვარიანტშიც გამოჩნდა და მეორე ვარიანტშიც გამოჩნდა. მშვიდობიანად გადაიტანეთ, გადაიარეთ აი ეს დღევანდელი დღე, ჩემო კარგო, და მშვიდობიანად მოაგვარეთ ყველანაირი პრობლემა. აი ესეთი იყო დღის პროგნოზი ლენორმანისგან. და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ მოწონების ღილაკზე. ეს მოწონება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის და აროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის. მე ვარ შუამავალი ტაროსა და თქვენ შორის და აგრეთვე ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის. მადლობას გეუბნებით ყველას, აი ამ ყურადღებისთვის, ტაროს არხის გამოწერისთვის, მოსმენისთვის და იმისთვის, რომ მიყურებთ და მისმენთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებული დღე გქონოდეთ. წარმატებული და მშვიდობიანი დღე გქონოდეთ. ღვთისმფარველობა გქონოდეთ თქვენ და მომავალ შეხვედრამდე.